Միվադի կուլմինացիայը դու ռատով շեյուկրիբ է դրես։ Թուր արիս դրանդելի դրե արամարտո չենտույս արիս իմաստույս ու ինսամրիքս է գամուս։ Չենտույս արիս ես ինտերեսի, ոգոց սպորտուլի, ոգոց հազարտուլի, դա ոգոց մեպսոլուպիստույս իս ինտերեսիրով ատվա գայի մարջոն։ Սակութարի սիսկլի դա խործի դար, ավե խոյլա պեր էներգիը դատող ռինգզը։ Համաս չու են խոյլա Street fights, you will never tell me. Sanseri was only training, vegetarian elegance, you will jump it up from compost of Chami Cheleva Muerio, Lomsats, Tatsats, Dakata Sats Muerio, and I'm following. I say, Tatri Gutre, Kio, let's go. Ես կացիր ոմերից ումտքից եվ զամկացրով, թուխործի գյունդա, լոմ թարետակ ունդա ճամով, թու թևզի գինդա, նիանգի ունդա ճամով, թևզի հարալիս, իս հատ չվեն գինդա, դա ես է շեմ գինդա, ես է գինդա, շեմ տեկի մեմ զորի, շավեք ոտխիտա, Ես
Ուից ասեցնա քաջեզեւի մի օր գալու դարձիք մեր շենք։ Էսե ճամուարտո տելեֆոնը ծուսում ունի գալու։ Հատիվի։ Այո։ Ուճա չեմ կարդում։
შეჯამებასთან თუ რა სიტუაცია მოვიდა. მე ხა აქცენტის წვაც წვავარც მეორესაც ეს რა ვთქვათ ვაფუჭებ და ესე შემო. როიცოდეთ რა მოხდა. უფოს ქონდა ხელი სტრავა. მაგრამ მიუხედავად ამისა თქვა რომ მე უბრძოლებო არ აქვსო მნიშვნელობა ჩემთვისო და გამოვიდა საბრძოლებლად. მაგრამ აღმოჩნდა რომ ქონია მნიშვნელობა, მაგრამ მისი სიტყვებიდან დაწყობიდან გამომდინარე რადგან ადამიანმა თქვა და ის პრობლემა რომელიც უარყო ადამიანო და შეიძლება ვეთქვა მაგალითად ერთი კვირის შემდეგ, ორი კვირის შემდეგ, შეიძლება ვეთქვა რომ მოდი რა აი ხარ შემილია ორი კვირის შემდეგ. ეს პრობლემა მან არ თქვა, თქვა რომ მე ვიბრძოლებ, არ აქვს სამხელს მნიშვნელობა და ამასობაში არ მოხდა თუმი არ. ბრავო! სიმამაცისთვის. სიმამაცისთვის გიმესალმოთ. მაგრამ არსებობს მეორე ფაქტორი, როდესაც იმის გამო რომ შენ ვერ ითვალისწინებ შენ პრობლემებს და მოწინააღმდეგე ამის გამო ახერხებს შენზე სერვით აღებას და რადგან ეს ორი რაუნდი არ იყო დამთავრებული და მან მეორე რაუნდში უარი განაცხადა თავისივე ნარკო პრობლემაზე რომ პრობლემა არ არისო ამ შემთხვევაში გამარჯვებული არის თეთრი ფუხე გამარჯვებული არის თეთრი ფუხე ნაის სტაფილო რა შეიძლება სტაფილოს კურთხის ხო გადავედით არა კურთხის პურები არ ზემეთ გადავედით შემდეგ ფაზაზე ამათი შეთანხმება თუ როგორი ამ ყველაფერს მე როგორც ყოველთვის ინიციატორი არასდროს არ ვარ რაღაცა ცუდი ბიჭი და არასდროს არ მინდა რომ ვინმე ან დამცირებული იყოს და ეს არის სპორტული ინტერესი რო იცოდეთ ხალხო გასაგებია უფოს გადავცემ ტაფილოს ჩემი ხელიდან და მისი სრული ეკნება შეჭამს თუ გააგრძელებს ისევ ხორცის ჩამოს. რუფო. ვახტანგ გურად. აი, ზახო. აი, მოძო, მეგობრობა. ზახო. მაგრამ ინტერესისთვის, ეს ამბავი დარჩა გადაუწყვეტელი. მე ესე მგონი, რა სიტყვა? ეგრეა. ვერა. არა, შეკითხვა შემილია და შეუძლია უთხოს. ახლა მომო. კი, არა, ჯერ არა. მადლობა ბიჭებო. მადლობა იმისთვის, რომ მოგზანდით. ელოდებით შემდეგ ბრძოლებზე. Let's go!